ქართული ატესტატი ბევრი ქვეყნისთვის მისაღებია, მათ შორის ევროპის ქვეყნებისთვის და შეიძლება უნივერსიტეტმა ატესტატის საფუძველზე მიგიღოთ უნივერსიტეტში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში თქვენ მოგიწევთ ჩააბაროთ გამოცდები, მისაღები გამოცდები. ეს მისაღები გამოცდები შეიძლება იყოს როგორც ტესტირების სახით, ასევე ინტერვიუს სახით, ანუ გასაუბრება გექნებათ თავად უნივერსიტეტთან. შესაძლებელია ზოგიერთმა უნივერსიტეტმა მოითხოვოს წარდგენა თქვენი ეროვნული გამოცდების შედეგების, მათ შორის განსაკუთრებით მათემატიკაში თქვენი ცოდნა აინტერესებთ ხოლმე. ამიტომაც თუ ევროპაში აპირებთ სწავლას, ნუ ჩაიქნევთ ხელს და ნუ იფიქრებთ, რომ ვთქვათ, ეროვნული გამოცდების ჩაბარება არ მომიწევს. შეიძლება უნივერსიტეტმა მოგთხოვოთ ეს გამოცდები, მაგრამ ყველაფერი ამის შესახებ ინფორმაცია არის უნივერსიტეტების საიტზე. თუ თქვენ ინფორმაცია ვერ მოიპოვეთ, შეგიძლიათ მისწეროთ უნივერსიტეტს. უმჯობესია ადრე მისწეროთ, რადგანაც ევროპის უნივერსიტეტები საკმაოდ რთულად სცემენ პასუხს შესულ შეტყობინებებს, ანუ ისეთი ოპერატიულები არ არიან, როგორც ამერიკელები. გავზიარეთ ეს ვიდეო მას, ვისაც აინტერესებთ და გამომყევით, მე ვარ ნათია, ვსაუბრობ განათლებაზე.